არის თუ არა სახელმწიფო ორიენტირებული ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების საჭიროებებზე, რა სერვისები არსებობს მათ დასახმარებლად და რა ითვალისწინებს ამ მიმართულებით საქართველოს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულება. ანა თავხელიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებების იურისტი, საუბრებს რამდენიმე წუთში ჩვენს ეთერში. შეგახსენებთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზიისა და თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ფარგლებში ახალი პროექტი ჩაიშვა ჩვენს გადაცემაში მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა ასოცირების ხელშეკრულების შესრულების პროცესში. ეხლა ნახოთ მომზადებული სიუჟეტი და შემდეგ ის ჩვენ სტუმართან ერთად დაგიმუნდებით. რამდენად ხშირად ხვდებით ქუჩაში მომუშავე ბავშვებს? ფაქტიურად ესე ძალიან მტკივნეული თემა არის და ჩვენ გვინდა თუ არ გინდა ეს ფაქტი ფაქტად რჩება ყოველი ფეხის ნაბიჯი არის. ასეთი რაღაცა, რომ ბავშვები მოწყალებას ითხოვენ, განსაკუთრებით გაჩერების ადგილებზე, სადაც მანქანების გადასასვლელები არის, შუქნიშნები არის, მანქანები ჩერდება და ბავშვები, პატარა ბავშვები, სულ პატარა ბავშვები, დაჟე სკოლაში წავსული ბავშვები მოწყალებას ითხოვენ, რაღაც დახმარებას ითხოვენ. ხდები ბავშვებს, რომლებიც უბრალოდ დადიან მანქანებს აჩერებენ და ითხოვენ მოწყალებას? Ну, ბავშვებს ხშირად არ ხვდებ, ზაფხულში უფრო ჩამოდიან სხვადასხვა, ალბათ სხვადასხვა ქალაქებიდან ჩამოდიან. ან ზამთარში ბავშვები იმდენად არ არიან, იმიტომ რომ ალბათ ცივდებიან უფრო მალე და მაგიტო არ უშვებენ. ძალიან ხშირია ქუჩაში უპატრონო ბავშვები, როცა მოწყალებას ითხოვენ ან მუშაობენ, ვთქვათ, ხან ყვავილებს თავაზობენ, ზოგჯერ ხატებს. ძალიან ბევრჯერ ამ პრობლემას დამიწერია ჩემს Facebook გვერდზე, მიმართავს კონკრეტული ორგანოებისთვის, მაგრამ გამოხმაურება მაინცამაინც დიდი არ მიმიღია. Ну, გარდა საზოგადოებისა, რომელიც Facebook მეგობრებში მყავს და რომლებიც ვიშვიშებენ ამ პრობლემაზე ჩემსავით. რამდენიმე ფაქტის გახსენება შემიძლია, მაგათად ერთხელ ქუჩაში ბოშაკალი, რომელსაც ყავდა ბავშვი, ასაკოვანი ქალბატონი შეწუხდა, გული წავიდა, გამოიძახე რა თქმა უნდა სასწრაფო და ნუ იქვე იყო პატრულის მანქანა და ვთხოვე რომ ბავშვი უყურადღებოთ არ დატოვოთ, იქნებ ან მისამართი მოძებნოთ, ან ნუ ჩვენ რა გავაკეთოთ? პატრულის პასუხი იყო ესეთი: ესენ მაგათ რეგისტრაცია არ აქვს, ჩვენ პრინციპში ვერაფერს ვერ ხვდებით მათთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა აკონტროლებდეს ამას? ალბათ ისევ სახელმწიფო და ალბათ არასამთავრობოებიც შეიძლება რომ ჩაერთვნენ ამ ყველაფერში. ხშირი არის შემთხვევები, როდესაც გამოესარჩლები მაგფერ რაღაცას, მის გვერდზე მდგომი ვისთანაც ერთად არის, ის გიწევს გარკვეულ წინააღმდეგობას და ზეწოლას გიკეთებს რაღაცას, რომ შენ ვინ კითხავს, ვინ ხარ შენ? შენაგან საქმეთა სამინისტროშია, სამინისტროს როგორ ვისაც ეხება, მაგრამ როგორ აიცით, ჩემი აზრით, იმდენად ღია არის და იმდენად თვალშისაცემია ყველაფერი, ჩემი დარეკვაც არ ჭირდება. ქუჩაში მყოფ ბავშვებთან დაკავშირებით, ერთობლივი ღონისძიების განხორციელება ევალება სოციალური მომსახურების სააგენტოს, განათლების სამინისტროს და შემოსაკუთრებელ სამინისტროს. პირველ რიგში განათლების სამინისტრომ უნდა აღრიცხოს მათგან რამდენი არესტრება სასწავლო პროცესს და ყველა გაცდენა უნდა დაფიქსირდეს. შემდეგ სოციალური სამსახურმა უნდა შეისწავლოს ხომ არ არიან ძალობის ხვეპლი, ან უგულებელყოფის ხვეპლი ეს ბავშვები, იმუშაოს ოჯახებთან, გააძლიეროს ოჯახები, დააბრუნოს ისინი სკოლაში, ჩართოს შესაბამის სერვისებში და შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა შეისწავლოს ხომ არ აქვს ადგილი დანაშაულს ზდასრულთა მხრიდან ამ ბავშვებთან მიმართებაში. მაშინაც კი, როდესაც ხედავენ, რომ ბავშვი არის ქუჩაში, არ რეაგირებენ, ვინაიდან ხელში არ აქვს ინსტრუმენტი, რითიც ამ ბავშვის რეაბილიტაციას, ჩართვას, სოციალურ ინკლუზიას უზრუნველყოფენ. ამ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ უნდა გაძლიერდეს კონტროლი იმისა, სრულდება თუ არა ასოცირების დღის წესრიგი. ძალიან აქტიური როლი უნდა ქონდეს საქართველოს პარლამენტს, როგორც მთავრობის მაკონტროლებელს, ჩვენის მხრიდან სამოქალაქო საზოგადოება და მედია აუცილებლად უნდა ვადევნებდეთ თვალყურს, რეალურად ასრულებენ თუ არა ყველა ამ ღონისძიებას შესაბამისი უწყებები. დღეისთვის აჭარაში აღრიცხვა ამ ბავშვების არ გვაქვს, ვინაიდან საქართველოს მასშტაბით არის 6 თავშესაფარი და კრიზისული ცენტრი, სადაც განთავსებულია ბავშვები. როგორც კი მობილური ჯგუფები აჭარაში ამუშავდება, იქნება აღრიცხვიანობა, რა თქმა უნდა. ბევრი შემთხვევა, როდესაც გვიმუშავია ოჯახთან და გვაქვს კარგი შედეგები, გვაქვს ისეთი შედეგებიც, რომელთანაც თქვათ, გვიმუშავია შემთხვევები, როდესაც ვერ მივახციეთ შედეგს. ეს არის უმცირესობები,
რომელთაც ზოგიერთს არ აქვს მოწესრიგებული დოკუმენტაცია და მშობლები არ მოდიან თანამშრომლობაზე, ვერ ხდება იდენტიფიცირება ბავშვების. Ვთქვათ, აუცილებლად უნდა დავაზუსტო, რომ არის ბავშვები, რომელიც განათავსეთ მცირე საოჯახო ტიპის სახლში, მინდობიჩი და შედეგიანია და ბავშვების თანამშრომლებენ ჩვენთან, არის, რომელთაც ქონდა რამდენიმე ცდელობა, მაგრამ ბავშვები გარბიან და ისე უბრუნდებიან ქუჩას. სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს უპირველეს ყოვლისა, უნდა აღირიცხოს და შემდეგ ჩატარდეს შესაბამისი სამსახურები, რომ შემცირდეს მათი რაოდენობა. სახელმწიფომ უნდა იზრუნოს მაგაზე, რაღაც გარკვეული საზოგადოებები უნდა შეიქმნას, რომლებიც მიხედავენ ამ ბავშვებს, აჭმევენ, აცნობენ და ჩააცმევენ და განათლებას მიცემენ, რაც მთავარია. შეგახსენეთ, რომ ეს ვიდეო მომზადებულია აჭარ საზოგადო მიმოწყების აჭარის ტელევიზიის თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის პროექტის მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა ასოცირების ხელშეკრულების შესრულების პროცესში და როგორც უკვე დაგვიგვირდით, ჩვენი სტუმარია ჩართვაზე ანა თავხელიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი, რომელსაც მივესალმებით. მოგესალმებით, ქალბატონო ანა. მოგესალმებით. ანა, მოგესალმებით. ერთ პატარა სიუჟეტშიც კი უამრავი პრობლემა გამოიკვეთა ამ მიმართულებით, არამარტო ჩვენს ქალაქში, მთელ საქართველოში დარწმუნებული ვარ ანალოგიური სიტუაცია, მაგრამ მაინც დავიწყოთ საუბარი იმ მდგომარეობით, რომელიც იყო ქუჩაში მცხოვრები ბავშვების მიმართ, სანამ საქართველოს ხელს მოაწერდა ასოცირების ხელშეკრულებას. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რა მდგომარეობა იყო სხვადასხვა კლავის მიხედვით და რა შეიცვალა ამ დროის განმავლობაში დღემდე? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ზოგადად ქუჩაში მცხოვრები ბავშვები საქართველოსთვის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა იყო და სამწუხაროდ დღემდე რჩება ეს პრობლემა. რა თქმა უნდა, წინგადადგმული ნაბიჯები არის წინაწლებთან შედარებით. სახელმწიფო აქტიურად დაიწყო ამ საკითხზე მუშაობა, თუმცა ვხედავთ, რომ პრობლემები რჩება. ეს ბავშვები ისევ არიან ქუჩაში და მათ ისევ ჭირდებათ სახელმწიფოს დახმარება. შესაძლებელია რაოდენობრივად სხვაობა არის, თუმცა ციფრები ზუსტი არ არის, იმიტომ რომ დღეს კვლევა დღევანდელი მდგომარეობით კვლევა არ გვაქვს, მონაცემები არ გვაქვს. ასევე როგორც სიუჟეტში გაჟღერდა, არიან ბავშვები, რომლებიც იდენტიფიცირებადი არ არიან, იმიტომ რომ მათ არ აქვთ წესრიგში შესაბამისი დოკუმენტაცია, არაც უკვე პრობლემა არის და ცალკე დანაშაულთან გვაქვს საქმე, რომ ამ ბავშვებს რომ არ აქვთ დაბადების მოწმობა და არ არიან აღრიცხულნი, ეს ნიშნავს, რომ ისინი არიან უგულებელყოფილი. ანა, თქვენ ახსენეთ, რომ სახელმწიფომ გადადგა ნაბიჯები და საინტერესოა, რა ნაბიჯები გადადგა? თქვენ ამბობთ, რომ ყველაზე მთავარი არის ამადან ამ ბავშვების აღრიცხვა. ზოგადად ქუჩაში მცხოვრები ბავშვებისთვის სერვისები, ასევე მობილური ჯგუფების მუშაობა და ასე შემდეგ, ან გარკვეულწილად არის წინგადადგმული ნაბიჯები ნამდვილად, თუმცა ნამდვილად პრობლემა არის ის, რომ ამ ადამიანებს ჯერ კიდევ არ აქვს როგორც მინიმუმ დაბადების მოწმობა, არსად არ არიან რეგისტრირებული და რეალურად სახელმწიფოს მათ შესახებ არ აქვს ინფორმაცია. სწორედ ამიტომ არის სერიოზული პრობლემები, თუმცა რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დეპარტამენტი უკვე მუშაობს ამ საკითხზე და ველოდებით, რომ მათი მხრიდან კონკრეტული ნაბიჯები იქნება შემოთავაზებული, რაც განაპირობებს ამ ბავშვების მდგომარეობის გაუმჯობესებას. თუმცა ქუჩაში მცხოვრები ბავშვებზე, როდესაც საუბრობთ, მხოლოდ და მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს იმედად ვერ ვიქნებით. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის სხვადასხვა უწყებების კოორდინირებული მუშაობა. განათლების სამინისტროს როლი შეგვიძლია ვიკითხოთ და ასევე სოციალური სააგენტოს, რომელიც რა თქმა უნდა სოციალური მომსახურების სააგენტოს, განათლების და მეცნიერების სამინისტროს როლი და რა თქმა უნდა შინაგან საქმეთა სამინისტროს. ეს არის სამი უწყება, რომელიც ერთმანეთთან შეთანხმებულად აწყობილი მექანიზმით უნდა მუშაობდეს ამ ბავშვებთან დაკავშირებით არსებულ პრობლემებზე. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი არის სკოლის და სამინისტროს როლი, იმიტომ რომ თავიდანვე მოხდეს შემთხვევის მართვა. თუ კი მასწავლებელი პირობითად შეამჩნევს, რომ ბავშვს აქვს ქცევის ცვლილება, არის აგრესიული, ხედავს, რომ გარკვეულ ანტისაზოგადოებრივ ქმედებებში არის ჩართული, დროულად უნდა მოახდინოს ამ მდგომარეობის მოგვარება, ყველა სათანადო ზომას უნდა მიმართოს, მაგალითად ჩართო სოციალური მომსახურების სააგენტო, დაიწყოს ბავშვთან მუშაობა სოციალურმა მუშაკმა, საჭიროების შემთხვევაში ფსიქოლოგმა და ასე შემდეგ. უკვე როდესაც ეს მდგომარეობა იღებს სახეზე გვაქვს უკვე დანაშაული, ასეთ შემთხვევაში უნდა ერთვებოდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს. გასაგებია. ანა,
საზოგადოების დამოკიდებულება როგორია, საინტერესოა, გვაქვს თუ არა სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც ვნახავთ, რამდენად არის სამოქალაქო სექტორი ჩართული ამ პროცესებში და მედიის როლი ახსენა, ასევე ანა არგანაშულმა თქვა, რომ მედიასაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამ პრობლემის ასე თუ ისე წინ წამოწევისთვის და სხვადასხვა უწყების დაინტერესებისთვის. ნამდვილად ამ საკითხთან მიმართებით საზოგადოების როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა სამწუხაროდ პასიური არის საზოგადოება, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერის ნაბიჯზე ხვდებით ბავშვებს, რომლებიც არიან ქუჩაში, რომლებიც ჩართულნი არიან ანტისაზოგადოებრივ ქმედებაში და ძალიან იშვიათად რომ მიმართოს ვინმე სამართალდამცავ ორგანოებს, უფრო მეტიც, არათუ საზოგადოების მხრიდან გულგრილობას ვაწყდებით, არამედ სამართალდამცავების მხრიდანაც, რომლებიც თავიანთი თვალით ხედავენ ბავშვები როგორ გადაადგილდებიან ქუჩაში, რომლებიც არიან ძალადობის მსხვერპლი უკვე იმიტომ რომ ისინი ქუჩაში არიან, ეს იმას ნიშნავს რომ თავის დროზე სახელმწიფომ ვერ შეასრულა თავის ვალდებულებები და ვერ დაიცვა ეს ბავშვები ძალადობისგან. ამიტომ საზოგადოების როლიც მნიშვნელოვანია, თუმცა პოლიცია არ უნდა ახდენდეს ასე ვთქვათ ცუდი მაგალითის მიცემა საზოგადოებისთვის. გულგრილობა ახსენეთ, რომ თქვით რომ პოლიცია საოცრად უნდა კონდეს კმედითი რეაგირება. საინტერესოა ერთ კითხვასაც დაგისვებთ, აი მშობლის როლზეც რომ ვისაუბროთ, როდესაც მშობელი შვილს მოწყალების მოსათხოვად უშვებს ქუჩაში, საინტერესო ამ დროს რატომ არ ხდება დედის ან მამის მშობლის პასუხისგება, რომ ბავშვი ან დედობის ჩამორთმევა, მინდობით აღზრდაში გადაცემა და ასე შემდეგ. რატომ არის ეს თემა? ძალიან ხშირად შეხვდებით ქალაქში, როდესაც დედა შვილი ერთად მოწყალებას ითხოვს, შესაბამისად აი ამ დროს არ ხდება რა მექანიზმები უნდა მოქმედოს. სწორი შეკითხვა არის ნამდვილად, როდესაც შობელი შვილთან ერთად არის ქუჩაში, ეს ნიშნავს იმას, რომ შობლის მხრიდან ბავშვი არის ძალადობის მსხვერპლი. ეს არის ძალადობის ერთ-ერთი ფორმა, შეიძლება იყოს უგულებელყოფა, ანუ უფრო უარეს ფორმითაც შეიძლება გამოვლინდეს. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის სახელმწიფო უფრო სიღრმეებში შევიდეს ამ საკითხთან მიმართებით და დაინტერესდეს სწორედ ამ ძალადობის კუთხიდან, მშობლის ოჯახის მხრიდან, ხომ არ ხდება ბავშვის იარაღად, უხეშად რომ ვთქვათ, იარაღად გამოყენება, მისი ჩართვა ანტისაზოგადოებრივ ქმედებაში. ეს უკვე არის დანაშაული და სისხლსამართლის კოდექსს დასჯადი არის არასრულწლოვნის ჩაბმა ანტისაზოგადოებრივ ქმედებაში. თუ ეს მშობლის მხრიდან ხდება, მით უმეტეს ეს არის დასჯადი ქმედება და დამამძიმებელი გარემოება. შესაბამისად, სახელმწიფომ ეს საკითხები დეტალურად უნდა შეისწავლოს და არამხოლოდ ვთქვათ ბავშვის იდენტიფიცირებით შემოიფარგლოს, არამედ მის მიმართ განხორციელებული ყველა შესაძლო დანაშაულებრივი ქმედება შეისწავლოს და სათანადო რეაგირება ჰქონდეს, რათა შემდგომში მოხდეს პრევენცია. მოკლედ, ანა, ძალიან ბევრი აქვს სახელმწიფოს ამ თემაზე სამუშაო, ეს ერთი და ორი დღის მოსაგვარებელი თემა ნამდვილად არ არის, ალბათ ჩვენი გადაცემა ძალაერთხელ დაუბრუნდება თემას. ძალიან დიდი მადლობა ანა თავხელიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, იურისტი იყო ჩვენი Skype-ში სტუმარი.